ერთი თვეა ბათუმის 6 მაისის პარკში საბავშვო ატრაქციონები არ ფუნქციონირებს. მიზეზი მხოლოდ წლის დასაწყისიდან მოსული უხვინალი ქდოვამინდობა არ არის. მუნიციპალური აიპი ტურისტული ობიექტების მართვის სააგენტო ერთი თვის წინ შეიქმნა, თუმცა მართვაში შემავალი ობიექტები ორგანიზაციას სრულად არ გადასცემია. როგორც აიპის ხელმძღვანელი აცხადებს, მხოლოდ გასულ კვირას გაუფორმდა ხელშეკრულებები 90-მდე თანამშრომელს, სხვებთან კი ეტაპობრივად გაფორმდება. რაც შეეხება ზოგად სურათს, საბავშვო ატრაქციონები აქ წყლისა და თოვლისგან ჯერ არ გასუფთავებულა. ალექსანდრე თევზაძე განმარტავს, რომ უნდა მოხდეს ტექნიკური შემოწმება, რის შემდეგაც შესაძლებელი იქნება მათი ამუშავება. მიმდინარე ცვლილებების მიზეზებით გაჩერებულია ეშმაკის ბორბალიც. ამ ეტაპზე სრულისია, რა ობიექტები მოხვდება ორგანიზაციის მართვაში, უცნობია. აიპის მხოლოდ მოვლა პატრონობის უფლება ზოოპარკისა და 6 მაისის პარკზე აქვს მინიჭებული. ალექსანდრე თევზაძის ინფორმაციით, მის მართვაში იქნება ქალაქში არსებული სკვერები და შატრებნები. გადმობარების პროცესი თუ ქონების არ არის ადვილი საქმე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ობიექტია, რომელიც უნდა გადმოგვეცეს, ეს ტექნიკური მხარეებია და აქვე მინდა ბოდიში მოუხადო მე ბავშვებს და მშობლებს, იმიტომ რომ კონტრაქციონები იქნება რაღაც პერიოდი შეჩერებული, რადგანაც პირველი პრიორიტეტი ჩვენთვის არის ბავშვების უსაფრთხოება. ტექნიკური შემოწმება აუცილებლად ესაჭიროება და ეს პროცესი პარალელურად გადმობარებასთან ერთად მიმდინარეობს. მაგრამ ჩვენ ამავე დროს, რადგან ეს პროცესი შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს, ვთხოვეთ, რომ მერიას წერილით მიმართეთ, რომ თანამშრომლები ჩვენ ავიყვანოთ, რადგან ქონება სანამ არ არის ჩვენ უფლება არ გვაქვს თანამშრომლების აყვანა და ეს პრობლემაც მოგვარდა. უკვე ხელშეკრულებები გაფორმებული, ეს ის თანამშრომლებია, რომლებიც ყველაზე კარგად ისწავლიან კონტრაქციონებს.